მოგესალმებით, ეს არის თემურ გვარაძე. <clears throat> ესე იგი, ვაგრძელებთ პორტალის თამაშს. წინაზე აქ გავჩერდით, თუ სწორად მახსოვს და დავიწყოთ აბა. თან მერე რაღაცეებს მოგიყვებით თუ გამახსენდა რამე. так, ესე იგი, უკვე ტესტი დავიწყეთ, გლადოსი უკვე გააქტიურდა. გლადოსი როგორც იცით, მთავარი რობოტია. ერთი წამი ხმას ჩაუწევ უბრალოდ, რომ მიკროფონის ხმა კარგად გაიგონოთ. ეს შიგია ჩაწეული, მგონი კარგად უნდა გაიგონოთ, არ უნდა იყოს პრობლემა. ესე იგი, შემოვედით რაღაც ოთახში, ხო? ვა, ფუ. так, რა ხდება ახლა აქ გავარკვიოთ. გეტყვით იმას, რომ როგორც იცით უკვე მიხვდებოდით, რომ პორტალი არის ძალიან ესეთი საფიქრალი თამაში არის. თან დიდი ხანი არ მითამაშია. ხო და აქედან გამომდინარე შეიძლება სადღაც გავიჭედო ხოლმე სასტიკად, ამიტომ ამას ყურადღებას ძალიან მიაქცევთ. так, ესე იგი ეს არა. არც ესა. ცოტა ზევით. აჰა, ესე იგი ეს გავჭერით ესე. ესე იგი სხივი. სხივი მიდის იქ. წარმოდგენა არა მაქვს ეხლა რა უნდა გავაკეთო მე აქ. მაგრამ კაი, გასაგებია ეს. ვა, ჩამოვარდი. ეს არაა საკმარისად კაი ადგილი. ვცდები რომ აი იმ ადგილს მივწვდე. ესე. ესე იგი გამოვედით, ყუთი უნდა ავიღოთ? ჩავაგდოთ, რავი. გასაგებია. მგონი მივწვი. ეს ესე. დაგვრჩა ერთი სხივი, რომელიც უნდა მივანათოთ აქედან. აქა? საღო. ერთი გავხსენით, კარი. ესე იგი ძალიან, ანუ პროგრესი თამაში ძალიან შეიმჩნევა რა, ძალიან სწრაფად რთულდება, ასე ვთქვათ და მერე საერთოდ ძალიან რთული რაღაცეები მოდის. ხო, კიდე იმას გეტყვით, სანამ დავიწყებთ კიდე მეორე ხელს წესი რო და სანამ აზრზე მოვალთ, რომ როგორც იცით, Tanki Online-ს Let's Play-ს ვიღებ, ხო? მაგრამ ეხლა რა ხდება? შემდეგ შაბათ კვირას, ანუ შემდეგი კვირიდან უფრო სწორად. ანუ ორ შაბათიდან მეწყება პრაქტიკები რა. ხო და ძალიან ბევრი დრო არ მექნება. ხვალე კიდე სტუმრად მივდივარ, მაგრამ აუცილებლად ძალიან, აი შევეცდები ყველანაირად, რომ ახ, ჩემი რა მოხდა აქ. ესე იგი შევეცდები ყველანაირად, რომ კვირას მაინც გადავიღო ერთი let's play მაინც რაიმე ტურივი გავჩითო და თან ახალი რუკებიც შემოვიდა და ახალი აპდეითები. ეს ასე. და ეს გვინდა. აუ! მეთქი. მერე? ეხა ეს რო იმას ვაკრე. აუ. აუ. так, ხო ვთქვი რომ მაგრა რთულდება მეთქი. ეხა ეს რო დავკეტო? так. აა, გასაგებია, ყველაფერი ძალიან მარტივია. აუ! ვერ დავიმახსოვრე ეს. აა, ერთი გავხსნათ აქა. მიუჩვეველი ვარ ჯერ ესეთ. რაღაც რუღაცეებს, ყუთი ჩამოვაგდოთ. так, სად ჩამოვარდება ყუთი? აა, ეგერ არის ყუთი. так, გამოვიტანოთ ესე იგი ეს ყუთი. და. так, ანუ პლატფორმა გაჩერდა, ხო? მომენტ შეგვიძლია ესე გავიდეთ. გადავიდეთ აქ, ყუთი დავდოთ, რომ ხელი არ შეგვიშალოს თამაშის დროს. და აქ გავხსნათ პორტალი და так, მერე რა ხდება? აქ ვერ მივწვდები, თორე დიდი სიამოვნებით. თუ მივწვდი. ვა, მივწვდი საღოლ. აა! ესე. ესეც გავედით. ესე იგი თამაში, ანუ გლადოსი ექსპერიმენტებს გვიტარებს ყველანაირად გვცდის და პახოდო ნერვებს გიშლით. მაგითი არის გლადოსი ცნობილი. ესე იგი ცდილობს რომ ყველანაირად დაგჩაგროს და რავი,. ხან დებილს გიძულებს, ხან რაღაცას და ყოველთვის რაღაცას მოგიფიქრებთ ხოლმე, მაგრამ ამას პოზიტიურად უნდა შეხედოთ, მაგაზე ნერვები არ მოიშალოთ, იმიტომ რომ ბოლოს თუ მივედით იქამდე ამ let's play-ებით, ბოლოს ნახავთ გლადოსი რატომ არის, რატომ მიყვარს მე და რატომ მომწონს საერთოდ. და აი როგორც ხედავთ, რუკებიც კი არა და ლეველებიც გაიზარდა, უფრო დიდებია. უახ, ჩემი რატო ავხტი ესე? აა, ხო, პრუჟინა. ოკეი. პრუჟინა. Good luck. აა გავიგე, გამახსენდა. ხა ასე. კაი მომენტი. ანუ ეს ძალიან ისეთი იყო რა, მარტივი იყო ეს. ანუ თამაში გვასწავლის მარტო იმას კი არ ატურებს როგორ ახლო, პროსტა გასწავლის რა უნდა გააკეთო დაახლოებით და როცა რაღაც ახალი გვხდება ხოლმე თამაში. თამაში გაძლევს ძალიან მარტივ დავალებას გარჩე იმას რო გააკეთებ, მერე უკვე ხვდები იქიდან შემდეგში რო შეგხვდება იგივე პონტი რა, ოღონდ უფრო გართულებულ ვარიანტში უკვე ხვდები დაახლოებით რა უნდა გააკეთო ხოლმე. კიდე მაქვს მეორე თამაში კომპიუტერში, რომელსაც ქვია გლადოს გაჩუმდი თუ შეიძლება. ვერ ვლაპარაკობ როცა ერთ წამ დაველოდეთ გლადოსი გაჩუმდეს. всё, ესე იგი გლადოსი გაჩუმდა და ხო. ესე იგი მაქვს მეორე თამაში კომპიუტერში, რომელსაც ქვია Spinning Tires. ეს არის გრუზავიკების სიმულატორი, ძირითადად რუსული მანქანების გრუზავიკების სიმულატორი ძალიან კაი თამაში არის. იმ დღეს გადავიღე, მაგრამ რაღაცა ვიდეომ რაღაცა გაჭედას პონტში რა. ასე რომ არ ვიცი, ერთი წამით თან შევამოწმო. იქიდან უნდა მოხვდე? მაგრამ მერე საით ჯიგარო. კარჩე, ჯერ ვცადოთ. თუ მოკვდებით, მოკვდებით, მაგის ზედა დავატირ. აქ ესე იგი რა ხდება, მგონი მოვწვი რა ხდება აქ, რა უნდა გავაკეთო. და იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. ჰალელუია. უატა! მაგე, სწორედ წავიდა. ხა მთავარი ექაურობას მივწდეთ, ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ურა. ეს დავაწვეთ რა ხდება. თავიდან გადმოგვიყრის ეხა ნაწილებს. აი ყუთი მოდის, ყუთი მოდის, ურა, ყუთი, მოდი ჩემთან ყუთო. ჩახტება იქა პორტალში და ამოხტება ამ ლურჯ პორტალიდან. მე კიდე აქ დაუსატკავებ ესე. მოდი ჩემთან, ჩემი, ოპა. ესე. ეხლა დაბლა იქ ის არის. რაღაც კარგი რაღაცა ის დავდოთ აქა. გავხსნათ პორტალი, იმიტომ რომ ეს ყუთი ზევიდან უნდა დაეცეს იმას წესით. იმედია ყველაფერი. ოპ, პორტალის გახსნა დამავიწყდა, კინაღამ ყუთი გადავაგდე. აჰა. ესე იგი, აი იმ ყუთიდან, იმ ადგილიდან უყურებ ამას რა, კარჩი ტოჩკას, ყველა მიცით რა ხდება, რატომ არის პორტალი, რატო ქვია პორტალი. ბუმ! ანუ იქ ჩამოვარდა ახლა ყუთი. დაბლა, როგორც ხედავთ. ურა! ცოტათი კიდევ უფრო დავჭკვიანდით. გავაგრძელოთ. ბლა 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 ბლა. ბლა ბლა ბლა, გლადოსი ლაპარაკობს, ნერვებს გვიშლის როგორც ყოველთვის. ასე არა, ესეთ ნერვების მოსაშლელ თამაშს ვთამაშობ ხოლმე. ტანკებში ნუბები მხვდება, აქ გლადოსი ნერვებს მიშლის. რა კაია ცხოვრება. ვაგრძელებთ თამაშს. შემდეგი ლეველი. კიდე გაგვირთულებს რაღაც საშინელებას მოგვიმზადებს უეჭველი. ხო და კაი. შემაშინა პროსტა გლადოსმა. ანუ ლიფტი ადის, ჩადის და ეს რა შუაშია ვაფშე, ანუ ორი ლაზერი, ოკეი. ეს ასე. ხუთი არაფერი, ხუთი, ნომერ ხუთი. ეი! არ ითვლება ეგრე, მოიტა ყუთი. შეჩათლახ. ოდნავ ჩათლახ. კაი, ჰა. ეგრე, სპასიბა. აუ, კაი რა გლადოს რა, გეყოფ. გვეკაიფება ცვეთში. так, ვნახოთ ახლა რაშია საქმე და რა. როგორ უნდა გავაკეთოთ. ვეძებ ხოლმე, აი საერთოდ ეს თეთრები არის, აქ შეგიძლია პორტალის გაკეთება, ანუ შავებში არ შეგიძლია პორტალის კეთება რა, მარტო თეთრებში და ესეთებში. როგორც ხედავთ. და აქ ეხლა დავფიქრდეთ ცოტა პატამაცადეთ, რომ ნუ დაახლოებით რომ მოწვა რა ხდება და როგორ უნდა გავაკეთო. ეს რა არის? ფანჯარა, ოკეი, არ გვჭირდება ფანჯარა. რა არის თეთრი პანელები არსად არ არის? კაი, აბა ვცადოთ რა. აჰა, გასაგებია. ანუ ეს თუ დაიკეტება, ის ჩამოვა. ეხლა ამას ჩავაგდებთ პორტალში და გაიხსნება კარი. ესე იგი ლიფტის პრობლემა გადავწყვიტეთ, ხო თეთრიანის ჩაგდება აღარ დაგვჭირდება და აქ რა ხდება? აქ ხდება ეს შემდეგი რაღაც. так, ესე იგი. გახსნათ ესო. ეს. ოპა, არ ჩავარდა, ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ეხლა უნდა გადავხდეთ იქითკენ, ხო? მაშინ გავხსნათ ეს პორტალი. აქა. სავარაუდოდ, არ ვიცი. მაგრამ დაბლაც უნდა ჩავხდე რა, ანუ ერთ პორტალი ღია უნდა იყოს. ოკეი, გასაგებია. მაშინ დაბლა გავხსნათ პორტალი. ესე. რამდენი პორტალი ვთქვი უკვე ამ ვიდეოებში? ჩორტი знает. так, ესე ჩავხდებით და fly fly butterfly. უადე. ვიუ. ნელ-ნელა კარგად მიდის ყველაფერი. მგონი ტყუილად გამიხარდა. ხო, გასაგებია. ოკეი. ეხლა ამოვხდეთ იქიდან. წავიდა, წავიდა, წავიდა. ოპა. ვაჩახ. ცოტა კიდე დავჭკვიანდით. წავედით ჩვენ საყვარელ ლიფტში. ლიფტი. კაი, ხო, მიდი. ლიფტი, წავედით. ფს. კიდე გაგვირთულე. მიდი აბა გაგვირთულე ვლადოს. შენ იცი. და შენა მაგართულებების ნიჭმა. ესე იგი, მოვედით, კიდე რაღაცა ხდება. მერე უფრო და უფრო დაიძაბება, მერე სროლებიც დაიწყება და რაღაცეები, ოღონდ უფრო ლაზერების და პატარა რობოტიკების სროლები, ასე ვთქვათ. ო, აი ეს მახსოვს, ამაზე თავის დროზე მაგრა ვიწვალე და ეხა ვეცდები რომ გავიხსენო სად რა როგორ ხდება. ესე იგი. ეი, შუქი ჩართე. ხო და ეგრე. სუჩკა. აჰა. ე, რა სწრაფად მომიყვა ინსტრუქცია, ვერაფერი ვერ გავ. რა, აუ, რაღაცა მითხრა ჩემ. რაღაცა მითხრა. აჰა. კაი, როჩე, რაღაცა მითხრა, რაღაც ელვისებური სისწრაფით და ვერ გავიგე ვერაფერი. ამას უყურებ, რომ ვიპოვო. <gasps> You dumb son of a და გავიდეთ ისე პორტალში, მოდი. ანუ იმას არ უნდა შეეხოს, ისე უნდა მოექცეს ყველაფერი. მაგრამ სხივი აქ არის. აა, ოკეი, გასაგებია, სხივი სად იყო პორტალი? <laughs> პორტალებს დაუწყე ძებნა უკვე. так, ეს ესე. აჰა. всё, სულ ეგ იყო? აა, მიკვირს თო. მე მგონა უფრო გაართულებდა. უფრო ტვინის დასაძავი იქნებოდა. წავედით ისევ ლიფტში. так. საერთოდ არ მინდა ხოლმე რომ ანუ როცა ვიღებ ამას კარჩე რომ დიდხანს გავიხედო რა. ანუ დიდხანს გავიჭედო ერთ ტურში რა, ანუ არ მინდა რომ დიდხანს ვიფიქრო ხოლმე და რაღაცა, მაგრამ რას ვიზავ თუ რამ <laughs> გაჭედა რობოტმა. <laughs> Error. აჰა, here it goes. ჩემი კაი. What the fuck? Okay, საპრიჟეკო ვიპოვეთ. Jump. აა, შენ ცოცხალი ხარ შენ ჩემო. გამომითიშა. მე არაფერი არ გამომრჩებია, ეგ შენ გააფუჭე, ყველაფერი შენ აფუჭებ ძირითადად. ეგ არის შენი ფუნქცია ხო? Так, ესე. Hello. კაი, მოდი აქ საცდელი პუნქტისთვის გავაკეთოთ. გამოსასვლელი პორტალი აქედან. ეს რო ახდება, წესით უნდა შევხვდეთ იქ. იო. ვერ გიტან. მიდი დაამატე ხო, few zeros will be nice. მალე, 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 მიდი. მალე, thank you. მე ხა დავება, ნახე რა. ჩათალახო შენ. You're just what? ჯერ ჩამოწე? ო, ჯიგარი ხარ, საღო. აქამდე სად იყავი, რას მაწვალებ? მამ უნდა გაწვალოს, აბა ისე არ შეიძლება. და what the fuck? იქ. ავეცდები გავაკეთო. так, სხივი უნდა გამოვიდეს აქ. ანუ ესე წკაპ. ჯერჯერობით წკაპ. ეს იყო ლურჯი სხივი, ძალიან კაი. Oh shit. რაღაც დამავიწყდა თუ მე მეჩვენება? ბამ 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 ბამ. ყუთი მინდა. ყუთი კიდე უნდა ჩამოვარდეს წესით იქ. ანუ იქ უნდა მივიდე მე ახლა, ხო? კაი, გასაგებლარია. ჯიგარო. ეს გავხსნათ, იქ უნდა შევხვდეთ. ეს იყო ლურჯი პორტალი იყო თუ სწორად მახსოვს, სადაა პორტალი, ბლյად? აი პორტალი ხო. ძალიან კაი. так, წავიდეთ, გავხსნათ ეხლა წითელი პორტალი იქ არის, ოკეი. ხა გავხსნით წითელ პორტალს, ისევ გამოვიყენებთ ჩვენ პრიგუჩი რაღაცას და გადმოხდებით აქ. ჩამოვაგდებთ ყუთს. ხო, კაი, გასაგებია. ჩამოვაგდებთ ყუთს, გავხსნით ლურჯ პორტალს აქა. წავალ, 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 წავალ. მგონი ყველაფერს მივხვდით სწორად. ასე, ყუთამდეც მოვედით, წავიღებთ ამ ყუთს. წავიღებთ ამ ყუთს და წავიღებთ, წავიღებთ, წავიღებთ. თან წაიღე, თან ეს არის ეს სიმღერა ჩემი ნამღერი არ გაგიგონიათ. და ასე რომ დაიკიდეთ. ეს დავდოთ აქ. გავხსნათ ამას ლურჯი პორტალი და რან, აი, ბოდიში, ჩემი შეცდომა იყო. მაგრამ მგონი არასწორად გავაკეთე, იმიტომ რომ ახლა მე თუ სხვა პორტალს გავხსნი, ეს კარები დაიკეტება. არა, რა, გლადოსმა რო არ დაძაბოს, ისე არ შეიძლება. ვერ გიტან, ვერ გიტან, ვერ გიტან, თან. ყუთი რო რა ყუთი რა ანუ ეს ესე. ესე არა, არა. სხვანაირად უნდა რაღაცა გავაკეთოთ და მოვიფიქროთ ჩვენ ეხლა. ანუ აი იქ უნდა მივიყვანოთ, მაგრამ იქ ზევით ასასვლელად მჭირდება პორტალი, რომელსაც თქვენ წარმოიდგინეთ და ვერ ხსნით. Maybe, I don't know. არა, ესე არ გამოვა. ესე ნაღდად არ გამოვა. ყუთი იქ იყოს. ჯერჯერობით, კაი, ყუთი იქ იყოს, მოდი და მოვიქცეთ როგორ იცი? არ ვიცი. არ ვიცი, არაო, მე მატყუ, არაო. ნა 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 ნუ ნა ნი ნა ნი ნა ნი ნუ. გვერდებიდან ვერაფერს ვერ ვიზამ. ლურჯ პორტალს. იქ რო, მამეთ შემიძლია ახდომა, რატო ვფიქრობდი ამდენი ხანი? მამეთ შემიძლია, კი, ახდომა შემიძლია თავისუფლად. ეხლა ყველაფერს მოვაგვარებთ, გადავხდებით იქა და მერე იქიდან ვიჩალიჩებთ რამეს სავარაუდოდ. წავედით. ბრიჟოკ. მადლობთ. ეხლა აქ გავუხსნათ ამას ესე, მეორე პორტალიც გავხსნათ ესე და კარი უნდა გაიღოს და გაიღო კიდევაც. როგორც იქნა გამოვასწორეთ ესეც. ერთი რამდენიმე ლეველსაც წავითამაშებ და დღეისთვის ეს იქნება ჩვენი პორტალის let's play. საერთოდ მე თვითონ მინდა ხოლმე თამაში, მაგრამ არ მინდა ხოლმე რომ ისე გამოვიდეს, რომ ერთ ტურში, ანუ პირველ let's play-ში სხვაგან ვარ, მერე ვაფშე სხვაგან ვარ და მინდა რომ სერიებად დავაწყო და ერთმანეთზე მიყვებოდეს რა. და ასე რომ მიწევს ხოლმე ლოდინი, როცა ანუ და როცა დრო მაქვს და საქმე არ მაქვს, <laughs> იმ შემთხვევაში ვიღებ ხოლმე let's play-ს. ეს მგონი ძალიან დიდი ხანი გაიძელება, ამიტომ ვნახოთ. ესე იგი, კედელი დაკეტილია. კედელი დაკეტილია. ეს სად უშვებს ვაფშე ჩორტი ვოზნე და ძალიან გადავხდეთ. ვა! ვითომც არაფერი არ მომხდარა. ეს უნდა გამოვრთოთ როგორმე. და მაგას აჰა, ანუ ეს კედელი უნდა ჩამოვწიოთ. ეს კედელი უნდა ჩამოვწიოთ და ამ კედელს ამუშავებს ყუთი გაიჩიტოთ. ეს ჩაკუზვაჯი. ჩაკუზვაჯი. წავიდა. ფუშინ. აუ ვაფშე სხვაგან ჩამოვარდა. ელუ. რამე პორტალი ვახსნე. ასე. так. ესე იგი ის არ გვეყო ასახტომად თუ რა იყო ეს რა. რა მახინაციებს გვიწყობს. ეხლავე. ცოტა ცოტა აქ რო გავაკეთოთ. სასვლელი. ამასასვლელი. აბა, იმედია გაგვიმართლებს. კი. ანუ სიმაღლეზე არის დამოკიდებული რა. ესე იგი. ეს ჩავაგდოთ. ბაი ბაი. გავხსნათ აქა. ასე. ვატა! კიდე კაი არ ჩავარდით. ეხლა ეს ყუთი წავიღოთ ჩვენთან ერთად ზევით, აუცილებლად. და გავაჩეროთ სხივი. სხივის გაჩერება გამოიწვევს კარის გაღებას. აი ესე. და როგორც ხედავთ, ეს კარი დაიწია. ეხლა უკვე შეგვიძლია ვიფიქროთ შემდეგ რაღაცაზე. აბა ვცადოთ, პროსტა ვცდი. ამას ესე ჩავხდეთ, გადმოვხდეთ. რა ჯანდაბა მოხდა ეხლა? ბლინ. ეს აი თახტუნებს, ეს იქ ითახტუნებს, ხო? გასაგებლარია. ესე იგი პრუჟინა იქ ითახტუნებს. აუ, სად გადავხდეთ პროსტა. აჰა. ო, თურმე რა მარტივი ყოფილა. ყუთი. ყუთი მოვა ეხლა ჩვენთან. ძალიან კაი, მოვიდა კიდეც. სხივი დაბლა იყო. სხივი დაბლა იყო. როგორც მახსოვს. და აქ ჩამოვხდეთ. იმედია სწორად ვაკეთებ. Oops, sorry. ეს ასე. ანუ სხივი იქ ზევით გვჭირდებოდა, ხო? ოკიდოკი. ჰა. ჰა. ესე იგი თამაშობთ, პატარა შეფერხება იყო, მამაჩემი შემოვიდა და ასე რომ ეგ არაფერია, ყველაფერი კარგად არის. იმედია. ჰა! აუ, აუ. ჰა. ესე იგი, რის გაკეთება გვინდა კიდე ჩვენ? ესე იგი, ლაზერი დავდეთ. იქა. ესე. აქ მერე რაღაცა უნდა იყოს, მოხდეს? აა, ხო. ესე იგი, რომელი ლაზერიდან ლაზერის სხივი, წითელი. წითელი, ვინიც წითელი. ოკეი, ცოტა აქეთ. აი ესე. ბიჭო, კიდე რაღაცა. აუ, იქით ყუთი უნდა ჩააქვთ. კი ბატონო, ჩავაგდო. ამ ყუთი უნდა ჩავაგდო, სხვა არაფერზე არ ვფიქრობთ, ყუთი არის ჩვენი მიზანი ეხლა. მაგრამ მე როგორც მახსოვს, თუ სწორად მახსოვს, ითი გავხსენით, ეს რო გავაკეთო. ყუთი წავიღოთ. არა. No. ამებნა ყველაფერი, ამებნა და გამოვწიოთ ყუთი. შენი დედა ვატირე. ესე. მერე ეს გადმოვხტებით, ეგ არა, კარი ღია უნდა იყოს, მგონი. კარი ღია. იქ თეთრი არც ერთი პლატა კი არა და ფენა არც ერთი არ არის. თეთრი ფერის, არა. ამებნა გზაკვალი. სხივი შედის. მაგრამ სად შედის? არა, აშკარად უნდა ჩავხტე რა. მა მა ბ ბ ბ ფიქრობ ეხლა სად ჩავხტე? კაროჩე, ამის დედა ცოტია. არ მაინტერესებს. აჰა, აქედან გამოვედით. სულ ჩვენ ეხლა სულ ზევით ვართ, გასაგებია. სულ ზევით ვართ და უნდა გადავხტეთ. კი არა და უნდა მოვხდეთ იქითკენ. როგორ მოვხდეთ იქითკენ? თან ყუთით. სავარაუდოდ ეს უნდა გაიხსნას. ალბათ? ხო, ეს უნდა გაიხსნას. უნდა გადავხტეთ იქიდან იქა, აი იმიდან აქ. ანუ სხივი უნდა შემოდიოდეს აქ. სხივი უნდა შემოდიოდეს აქ. ნიშნავს აი ესე. მაგრამ სხივი თუ იქ შემოვა. ყუთიც მჭირდება. ყუთი ავიღოთ და წავიღოთ თან. ანუ ცოტას თუ იმსჯელებ და ცოტას თუ ილაპარაკებ, ყველაფერი წესით უნდა გამოგივიდეს. ტაკ ესე. გამოვიდა. აჰა, ესეც როგორც იქნა გამოგვივიდა. ესე იგი, ამითი დავამთავრებთ და თქვენი რჩევა მჭირდება. ამოვჭრა ის ადგილები, სადაც ძალიან ბევრს ფიქრობ და სადაც ძალიან დიდი დრო იხარჯება, თუ არ ამოვჭრა, ეგ მითხარით მარტო კომენტარში ძალიან გთხოვთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ეს იყო თემურ გვარაძე, კარგად ბრძანდებოდეთ.